ასოც პლუს ერთი სრული უმრავლესობა და გურამ ჩახვაძე. დეპუტატთა შემადგენლობა დაესწრება დამოუკიდებლობის დღეს ქუთაისში გამართულ პირველ საპარლამენტო სესიას. ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს 26 მაისს ქუთაისში გასამართ სხდომას. ისინი განმარტავენ, რომ საპარლამენტო ადგილი ჯერ ისევ თბილისია და ამ დღეს ისინი თბილისში მდებარე პარლამენტის შენობაში იქნებიან. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ერთადერთი დეპუტატი ახალი პარლამენტის პირველი ოპოზიციონერი სტუმარი იქნება. პარლამენტი როარ დაამთავრონ, მე ალბათ შეიძლება რამაზ ნიკოლაიშვილს ინფარქტი დაემართოს ან რომელიმე და კიდე ბევრი თავი ბევრ ადამიანს ბევრი ადამიანმა თანამდებობით თავის დაკოს ამაზე პასუხი. დამკარგულება ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირისგან უკვე გაცემულია. 26 მაისს ქვეყნის პირველი პირი დეპუტატებს ქუთაისის ახალ პარლამენტში ელოდება, თუმცა საპარლამენტო ოპოზიციის დიდი ნაწილი ქუთაისში დაგეგმილ პირველ სხდომას ბოიკოტს უცხადებს და ნახევრად დაშენებული პარლამენტის სხდომათა დარბაზში მისვლას არაპირებს. ის რომ ხარაჩოებში დაუსრულებელ შენობაში პრეზიდენტი თავის გუნდს მიერეკება მხოლოდ იმისთვის, რომ 26 მაისს დატრიალებული ტრაგედიიდან გამომდინარე შედეგებზე პასუხისმგებლობა აიცილოს, რასაც შარშან ქონდა ადგილი. ჩვენ რა თქმა უნდა ამაში ხელისშემწყობი გარემოება და ფაქტორი ვერ ვიქნებით. ქუთაისში საზეიმო სხდომაზე დასწრებას არ გეგმავენ არც ქრისტიან დემოკრატები. ვიცესპიკერი ლევან მეფხვაძე ფიქრობს, რომ არც ქუთაისს და არც საქართველოს პარლამენტს არ ეზეიმება. ეს ზეიმი ეძღვნება სწორედ მიხელ სააკაშვილის PR კამპანიას, ანუ საუბარია იმაზე, რომ ნაციონალური მოძრაობა გარკვეულ კამპანიას ატარებს, ახლა ჩვენ ამბობთ ვერ ვიქნებით მათი კამპანიის შემადგენელი ნაწილი ესე. ოპოზიციონერი დეპუტატები გიათ საგარეიშვილი და ჯონდი ბავათურია დამოუკიდებლობის დღეს ქუთაისში პირველი სხდომის გამართვას პრეზიდენტის პირად ახირებად და ნაციონალური მოძრაობის PR აქცია დაფასებენ. პარლამენტის ქუთაისში გადატანა არის პრეზიდენტის კაპრიზი, რომელიც განპირობებულია მისი არაკეთილსინდისიერი მიზნების გამო და არის დაკავშირებული საკმაოდ დიდ და მიზანშეუწონილ ხარჯებთან. საქართველოს პარლამენტი ერთგვარად თავის ბოშათა ბანაკს დაამსგავს ნაციონალური მოძრაობა და მიხელ სააკაშვილი და მე გახლავარ პარლამენტის წევრი და არა ამ ბანაკის წევრი. ერთადერთი დეპუტატი, რომელიც უმრავლესობის წევრი არ არის, მაგრამ უმრავლესობასთან ერთად ქუთაისში პირველ სხდომას დაესწრება, გურამ ჩახვაძეა. ქუთაისში თუ ჩატარდება პარლამენტი, ამას ბიურო გადაწყვეტს, მაშინ მე ვიქნები როგორც პარლამენტარი, ვიქნები პარლამენტში. საპარლამენტო უმრავლესობას ოპოზიციური ბოიკოტის შესახებ დღეს კომენტარი არ გაუკეთებია.